Eterșia curieri, samsadze, ahalambeb, samaru, rușadze, gagacnopt. Șantaji de murgi provocația Ucrainei, de a se apose pe martul gunci ucrainesc, gadeți otelebas, sancțe bi de auto sau zbidzina Ivanișului zgare moțuis otxeus. Martul gunci ați hadebe romis nabigi de astoria rom Ucraina, spirda pe sursa cartoloșii meore pronte, schilva de amistuis, șantajis mecanism psihenebeni. Martul gunci accent sa catep simaze tu vin mi rogadeți otelebas. Opoziția că sancțe bi se izga parto ebase odeba. Ucraina, Alexandre Ivanișul, Ketevan Haraides, ucea mama țașus, dar ite mama țașus, sancțiile bigușin dau ce se gangar guleba Zelenski, oficialul rusai, ze gamu cornda. Sancțiile bute si și a se mohtaram de nime cartoli businessmeni, kedzot, David Iacobeșuli, Alexandre da Gheorghi Giaparizebi, si a și su oras ormuzet hexmedi pe iria șesule. Keti Zantaraia, curieri seter și Keti Rogoria șepese pe bitfilisci. Kevchi მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ თბილისში შეფასება მოყვა თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიის მხრიდან. Ამ გადაწყვეტილებას ოპოზიციური პარტიების ნაწილში საგანგებო ბრიფინგები გაიმართა. Ამ თემასთან დაკავშირებით ხელისუფლების ოპონენტების ნაწილი აცხადებს, რომ ისინი ელოდებოდნენ ოფიციალური კიევის მხრიდან ადრე თუ გვიან მსგავს გადაწყვეტილებას და არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა სანქცირებულთა სია გაიზარდოს კიდეც, თუმცა ამას არ ვარაუდობ ზოგიერთი ოპოზიციური პარტია და ისინი ამბობენ, რომ Kievში მიღებული გადაწყვეტილება ეს არის ერთგვარი შედეგი იმის, რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება პოლიტიკურ ბრძოლაში არიან. Უკრაინის სახელმწიფო სანქციებზე მუშაობს თავისი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე ჩამონათვალი, რომელიც არის განკარგულებაში და რომელსაც პრეზიდენტმა ზელენსკი მოაწერა ხელი, რა თქმა უნდა არის მათ შორის პარტნიორი ქვეყნებთან მუშაობის შედეგი. Მას შემდეგ, რაც ხელი მოეწერება ამ განკარგულებას და შევა ძალაში, უკრაინის სახელმწიფო საკუთარი ეროვნული ინტერესების გათვალისწინების გამო სწორედ მიმართავს ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს იმისთვის, რომ იმ ადამიანებზე, ვინც არის ჩამონათვალი, კიდევ უფრო გაფართოვდეს სანქციები. Ის რომ ჩვენ არა ქვეყნების დონეზე თანამშრომლობთ, რომელიც სტრატეგიული მსგავსი ინტერესები გვაქვს და ასე შემდეგ, არამედ პოლიტიკურ ბრძოლაში ჩავერთეთ. Იქ არის ბატონი ლორთქიფანიძე, თორშტები იქ არის მერაბიშვილი და ადეიშვილი. Ანუ მიხელ სააკაშვილის ყველაზე აქტიური და კომპეტენტური გუნდი მუშაობს უკრაინაში. Და მუშაობს უკრაინაში მიხელ სააკაშვილის თვის. Ხო და ანუ რუსეთს აწყობს თუ ვის აწყობს, მე მგონია რომ მიხეილ სააკაშვილს აწყობს ის რაც ხდება და არ ვიცი ბიზნესში რამდენად აწყობს რა სადამდე მოიყვანა სიტუაცია ეგ არ ვიცი გადაწყვეტილება რომ ბიზინა ივანიშვილის უშუალო ოჯახი და გარემოცვა შეიყვანონ სანქცირებული პირების სიაში გამოწვეულია იმით რომ საქართველოს ხელისუფლებამ არ გადადგა ის ნაბიჯები რასაც ელოდებოდნენ მისგან უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი ამიტომ ქართული ოცნება ყველა შესაძლებლობას იყენებს, რომ საკუთარი პროპაგანდისტული გზავნილი, რომ ყველანაირი, ასე ვთქვათ, დაპირისპირება ბიძინა ივანიშვილთან, ეს არის მცდელობა საქართველოს ომში ჩართვის, ეს პროპაგანდა მიმართოს სწორედ მოქალაქეების, ვიტყოდი, შეშფოთებაზე. Მართველი პარტიის მხრიდან განმარტებები გახლავთ კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ქვეყანაში ოლიგარქია მართავს და არა რომელიმე პარტია ან პოლიტიკოსი. Ახლა რომელი ომის დამწყებია საქართველო, თანაც რუსეთთან და ვის შეიძლება ეს იდიოტური აზრი მოუხდეს თავში, ან ქვეყნიში, ან ქვეყნის გარეთ. Ucrainis prezidentis mier khelmozeril gankargulebashi sakhelisuflebo guns daaklda konkretuli argumentebi da mizezebi ris gamot sakartvelos mokhalakhebs bidzina ivanishvilis garemotsvis 4 tsers da aseve 3 biznesmens sanktsiebi daedo sakhelisuflebo gunchi atskhadeben imas rom es kievis mkhridan aramegobruli nabiji aris da rusetis shemdeg mkholod ukraina aris is kveqana romelmat sakartvelos mokhalakhebs sanktsiebi dauzes იმდენად აბსურდული, იმდენად დაუსაბუთებელი, იმდენად უსაფუძვლო არის გადაწყვეტილება სანქციების გამოყენებასთან დაკავშირებით, რომ სიმართლე გითხრათ, მაინდამაინც სერიოზულად ამის აღქმა უბრალოდ შეუძლებელიც არის. ასევე ითქვა, რომ ეს შეიძლება იყოს დიდი მცდელობა საიმისოთ, რომ დააშანტაჟონ საქართველოს ხელისუფლება
an salkeuli pironebebis sakartveloshi saimisot rom sakartveloshi datrieldes mzgavsi ubeduleba rats trielebs akhla ukrainashi es ar aris artsert chemtkhovashi mertsmonet sakartvelos intereshi da es imavdroulat aseve minda ukraineli khalkhis gasagonat tva es araprit ar daekhmareba ukraineli khalkhis khopas sakartvelo gachanagebuli gaubedurebuli da omgamoulili ukrainel khalkhs megobrat namdulat archirdeba საქართველოს ფეხზე მდგომ იჭირდება უკრაინელ ხალხს, რომელიც არის რეალურად მეგობარი სახელმწიფო. Რა თქმა უნდა, აქ პრობლემა არის იმაში, რომ ეს განწყვეტილება არის დაუსაბუთებელი, შესაბამისად ჩვენ არ ვიცით, რის გამო დაუწესა უკრაინის ხელისუფლება ამ ადამიანებს სანქციები, ამას აკეთებდა რუსეთი ადრე და საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი რუსეთს სანქცირებული ყავდა. Წარმოუდგენელია, რომ ჩვენი პოზიცია იყოს სხვაგვარი თუ არა უკრაინის მხარდაჭერა, მაგრამ ამ სიტუაციაში ასევე წარმოუდგენელია უკრაინის ხელისუფლების მხრიდან და ზოგიერთი პოლიტიკოსის მხრიდან ის განცხადებები, რაც კეთება საქართველოსთან მიმართებაში და ის ნაბიჯები, რაც უკავშირდება საქართველოს მოქალაქეების დასანქცირებას. ამას ჭირდება საფუძველი, ეს საფუძველი უნდა არსებობდეს საფუძვლის გარეშე, მსგავსი ნაბიჯების გადადგმა არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. 19 ოქტომბერს ხელმოწერილი განკარგულებით კიევმა დაახლოებით 3600-ზე მეტი იურიდიული და ფიზიკური პირი შეიყვანა სანქცირებულთა სიაში. მადლობა ქეთი ზანთარაია, საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. Ukrainis gadaçqotileba sheaphasa Thea Tsulukianmats, vitsepremieri ambobs, rom sanktsiebi unda aghukat rogorc morigi mtsneloba sakartvelos chaba saobar mokvendebebshi, magram es ar mokhteba. Sanktsiebi, romelits Bidzina Ivanishvilisa da misi ojakhis tserebis tsinaamde gamoitsa. Ukrainis khelisuflebis mier ekutnis ushishroebis sabchos, rogorc gadaçqotileba. Ushishroebis sabchos khemtsvaneli ki ispiria, romelits chvens ers sakartvelos, chvens samshoblos მოუწოდებდა ომში ჩაბმისაკენ და არადარდებდა ის თუ რა გავლენას იქონიებდა ეს ჩვენს თაობებზე და იმ ოკუპირებულ ქვეყანაზე, რომელიც უკრაინაზე ადრე იყო საქართველო. ძალიან სამწუხაროა ბილად რომ თქვა, რომ ის ქვეყანა, რომელიც თითქოს ამბობს, რომ მეგობარ ქვეყნად სახელმწიფოდ რჩება, ასეთ მტრულ გადაწყვეტილებებს იღებს და უნდა აღვიქვათ ალბათ ეს, როგორც უშიშროების საბჭოსგან მომდინარე გადაწყვეტილება, როგორც მორიგი მცდელობა იმისა, რომ საქართველო ჩააბან საომარ მოქმედებებში, მაგრამ ეს არ მოხდება. Sancțiile საუბრიცა ქართული ოცნების წევრები იხსენებენ მეორე ფრონტის შესახებ განცხადებებს, მათ შორის უკრაინის მაღალჩინოსნების და უმაღლესი თანამდებობის პირების მოწოდებებს, რომ საქართველოში დამატებითი ფრონტების გახსნა დაეხმარება უკრაინას რუსეთთან ბრძოლაში. ერთ-ერთმა პირველმა ასეთი შინაარსის განცხადება უკრაინის ეროვნული უშიშროებისა და თავდაცვის საბჭოს მდივანმა ალექსეი დანილოვმა გააკეთა, რის შემდეგაც ანალოგიური სურვილი გამოთქვა პოდოლიაკმა, არისტოვიჩმა, არახამიამ და გონჩარეკომ. მათი მხრიდან ისმოდა მოწოდებები, რომ თუ საქართველოში მეორე ფრონტი არ გაიხსნებოდა, ამ შემთხვევაში საკუთარ ნაბიჯებს უფრო გაამკაცრებდნენ. ჩვენ მოგვიწევს საქართველოში ძალის პროექცირება, მოგვიწევს ქართველების დახსნა, გვყავს მილიონამდე მებრძოლი ადამიანი, მათ პოსტსაბჭოთა სივრცეში საქმე გამოუჩნდებათ. ეს განცხადება უკრაინის პრეზიდენტის ოფისის მრჩეველმა ოლექსეი არესტოვიჩმა ერთ-ერთ YouTube არხზე გამართულ დისკუსიაზე გააკეთა და განაცხადა, რომ უახლოს მომავალში, რაც უკრაინა რუსეთთან ომში უპირატესობას მოიპოვებს, ისინი უნდა გადაერთონ საქართველოს შველაზე. ზელენსკის მრჩეველი ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ანგრევს ყველაფერს, რაც სააკაშვილმა ააშენა. Შედევე პრორუსიისგან ეჭნე პრევილესს. Თუ გავითვალისწინებთ საქართველოში პრორუსულ ხელისუფლებას, რომელსაც არ აქვს გადაწყვეტილებების მიღების უნარი და ანგრევს ყველაფერს, რაც შექმნა სააკაშვილმა, ისევ დააბრუნა კორუმპირებული პოლიცია, ისევ ყველაფერი იყიდება, ეს ყველაფერი აგიჟებს საქართველოში დარჩენილ პატრიოტებს, რომლებიც სიმწრით თმებს იგლეჯენ. ამდენად, ჩვენ მოგვიწევს იგზალების პროექცირება, მოგვიწევს ქართველების დახსნა, მოგვიწევს სომხების შველა, მოლდოვეთის შველა, ყველას შველა. ჩვენ გვყავს მილიონამდე ნაბრძოლი ადამიანი, რომელთაც პოსტსაბჭოთა სივრცეში საქმე გამოუჩნდება უახლოეს მომავალში. ეს შეიძლება მოხდეს სხვადასხვა ეგიდით: მშვიდობის მყოფელების სტაბილიზაციაზე მიმართული და ჰუმანიტარული ოპერაციები. ყველაფერი უზრუნველყოფს წესრიგის დამყარებას.
Aristovicis განცხადებას შეფასებები მოყვა თბილისში. ოპოზიცია აცხადებს, რომ Aristovicis განცხადება უნდა აღუქვათ როგორც მისი პერსონალური ხედვა და არა ქვეყნის პოზიცია, თუმცა მათი უმრავლესობა თანხმდება, რომ ასეთი მიდგომა არასწორია. ქართულ ოცნებაში კი თვლიან, რომ ეს პროვოკაცია, რასაც ხელისუფლება არ აყვება და საქართველოში მეორე ფრონტი არ იქნება. მათი თქმით, Aristovicis არავინ ეკითხება რა იქნება საქართველოში და როგორ პოლიტიკას არ მართავს ქვეყანა. Ლელა ჯავახიშვილმა მოისმინა შეფასებები ის პირდაპირ ეთერში. ლელა, გისმენთ. Ratom aketebs Ukrainis prezidentis mrcheveli aset ganzkhadebas sakartvelostan mimartebashi am sakitkhze. Politikur spektrshi shepasebebi araertkvarovania, mat choris opozitsiis shignitats. Partiebis natsilistvis Arestovichis mkhridan mskavsi ritorika moulodneli ar qopila, tumtsa iseni amboben rom nebismier shemtkhovashi saubari sakartvelos territoriaze zalis proetsirebis shesakhep miughebelia. Khelisuflebis zogiertma oponentma ki es ganzkhadeba aghekva ara mukharat, aramed megobris rchevat, sadats amoigitkhes dakhmarebis სურველის. Მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურ პარტიებში განსხვავებულია მოსაზრებები, ყველა ამბობს, რომ ეს განცხადება არ უნდა შეფასდეს როგორც უკრაინის ოფიციალური პოზიცია. Მე არ დავარქვამდი ომის მუქარას, თუმცა რა თქმა უნდა, ძალის გამოყენებასთან დაკავშირებით მე ნამდვილად არ ვიზიარებ და არ გავიზიარებ არავის მოსაზრებას. Მისი მოსაზრება იყო ალბათ უფრო ეხებოდა ზოგადად უკრაინის როლს რეგიონში, მაგრამ რა თქმა უნდა, საქართველოში ძალის გამოყენება ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად ეს არის კატეგორიულად მიუღებელი, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი ინტეგრაციით, დასავლური ინტეგრაციით და ეკონომიკური ინტეგრაციით უნდა დავიბრუნოთ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები და ვერ გეტყვით მის მოსაზრებებს, მე ვერ გავშლი, იმიტომ რომ მას უნდა კითხოს თვითონ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ მას აქვს, ასე ვთქვათ, აზრის გამოთქმის უფლება. Ჩემი აზრით, ამის სამხედრო მუქარად ჩაცვლა, მე მგონი, არასერიოზულია, იმიტომ რომ მე ვერ წარმოვიდგენია, როგორ რა კონსტრუქციით შეიძლება ეს მოხდეს, რომ უკრაინელები საქართველოში ამყარებდნენ წესრიგს, რომში ყოფი ქვეყანას. ეცდება, რომ ნებისმიერს, ვისაც ამის შანსი აქვს, დაარწმუნოს, რომ ომში დაეხმაროს. Და მე მგონია, რომ ასეთი ტიპის სურვილი არ არის არავისგან გასაკვირი. Თუ ომში ჩვენც რომ ომში ვიყოთ და ვცდილობდეთ, რომ სხვა ქვეყანას უთხრათ, რომ ჩვენც დაგვეხმარო ომში, ამაში არაფერი იქნება გასაკვირი. Მე ვერ ვხედავ ერთად მუქარას ამ განცხადებაში, მე ვხედავ საუბარს იმ გეოპოლიტიკურ ცვლილებებს, რომელიც ახლა ჩვენს თვალწინ ხორციელდება. Მე ვფიქრობ, ეს არის უპირველეს ყოვლისა კეთილმეგობრული განცხადება, რომელიც საქართველოს დახმარების ხელს უწვდის. Zogat perspektivashi ak ari aghnishuli iset ragatsebi rogoritsa mshvidobis qopeli zalisxvebebi humanitaruli dakhmareba da sva tipis sruliat samshvidobo dakhmareba chveni politika aris da unda iqos mshvidoba სწორი სამშობლო პოლიტიკის გატარება ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებით და საერთაშორისო ყურადღების მობილიზება იმისათვის რომ მოხდეს საქართველოს სრული დეოკუპაცია. Martul Gunchi, care am bobin rom Aristovici, განცხადება არის პირდაპირი მუქარა ქართველი ხალხისა და სახელმწიფოს წინააღმდეგ, როგორც Martul Gunchi განმარტავენ, ეს არამხოლოდ ომისკენ მოწოდებებს შეიცავს, რაც განცხადებები მომავალში, წარსულში, რაც მოგუსმენია მათი მხრიდან, ამაზე საუბრობენ, არამედ უკვე მიმართულია უკრაინის მხრიდან საქართველოს წინააღმდეგ აგრესიაზე და ამბობენ, რომ ეს განცხადება მოკლებულია ლოგიკას და აცდენილია ზოგად საერთაშორისო ურთიერთობების პრინციპებსაც. Მისი ლოგიკა ესე არის: ჯერ შედის ჯარი, ჯარს მოყვება დიპლომატები და დიპლომატებს მერე მოყვებიან ინვესტორები. Ანუ ჩვენ ახალ იმპერიალისტებს ვიღებთ. Როგორც ადრე იყო, ჯერ შემოდიოდა რუსული ჩექმა, მერე მოყვებოდა რუსული დიპლომატია და წესი და მერე მოყვებოდა რუსული აღმშენებლობა. Ეხლა არისტოვიჩეულ უკრაინული აი ამ თელ უკრაინაზე არ ვლაპარაკობ. აი ამ არისტოვიჩეულ უკრაინაზე ვლაპარაკობ, მათი გეგმა ეს არის. ამიტომ ქართველებო, კარგად ვიცოდეთ, სლავა უკრაინა მებრძოლებისთვის რა არის და არისტოვიჩისთვის რა არის. Aristovicis განცხადება მე ვიტყოდი რომ ეს არის შემაშფოთებელი და კატასტროფული განცხადება, ეს არის პირდაპირი მუქარა ჩვენი ქვეყნის მისამართით და საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ მისი მოქალაქეების წინააღმდეგ მიმართული განცხადება, რაც ბუნებრივია ატარებს კონფრონტაციულ ხასიათს. Aristovici, რა თქმა უნდა, არ საუბრობს მარტო საქართველოზე, საუბრობს ასევე ჩვენს მეგობარ და პარტნიორ ქვეყნებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი საერთოდ გასული არის საღიაზრონების ჩარჩოებიდან და საქმე გვაქვს სრულ ისტერიასთან და სრულ შიზოფრენიასთან. Მე ასე შემიძლია ეს დავახასიათო სხვა ახსნას და სხვა დეფინიციას.
amas ver moudzebni. Arestovici ma kiera, vincearunda, ratsarunda, ganshadabibi, gagatos, sakartolo, tausi, usaptrovis, drises rigidan, kadahovas, arabi reps, და საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების და ეროვნული ინტერესების დაცვის მიზნით განსაზღვრული პრიორიტეტები ნამდვილად არ შეიცვლება, ეს უნდა დაიმახსოვროს ყველამ ძალიან კარგად. Arestovicis ეს განცხადება სავარაუდოდ გახდება განხილვის თემა ყირიმის პლატფორმის ფარგლებში უკრაინის რადას თავმჯდომარესთან შეხვედრაზე. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ამ ღონისძიებაზე დასასწრებად ხორვატიაში რამდენიმე დღეში მიემგზავრება. Madlobă, ეს იყო ლევა ჯავახიშვილი. Გაითვალისწინებს თუ არა ევროკავშირის 27 ქვეყნის ლიდერი ბალტის ქვეყნების და პოლონეთის ინიციატივა სანქციების მეცხრე პაკეტის მიღებაზე რუსეთის წინააღმდეგ. Აქვს თუ არა პერსპექტივა სპეციალურ ტრიბუნალს, რომელმაც სამხედრო დანაშაულების გამო ვლადიმერ პუტინის რეჟიმი უნდა გაასამართლოს. Სწორედ ამაზე მსჯელობენ დახურულ კარს მიღმა ევროკავშირის სამიტის მეორე დღეს. Გუშინ უკრაინის პრეზიდენტმა ონლაინ მიმართა ლიდერებს, რომელმაც აქცენტი გააკეთა ირანის მიერ რუსეთის დახმარებაზე, დრონების საკითხზე და ივარაუდა, რომ რუსეთი დაბომბებით ტოლურების მორიგ კრიზის ქმის. Ბრიუსელს და თამარ ნუცუბიძეს ვხვდავთ პირდაპირ ეთერში. Თამარ, რა განცხადებები გაკეთა შეხვედრამდე? Რუსეთის წინააღმდეგ სანქციების შედეგად გვაქვს 300 მილიარდი ევროს გაყინული აქტივები და ახლა უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ მოახმაროთ უკრაინას ეს აქტივები. ეს განცხადება გააკეთა შეხვედრის დაწყებამდე ესტონეთის პრემიერ-მინისტრმა კაია კალასმა, რომელმაც თქვა, რომ სწორედ ამ საკითხზე არაერთი ქვეყნის ლიდერს სურს ისაუბროს. გარდა ამისა, ბალტიის ქვეყნებს და პოლონეთს აქვთ ინიციატივა, რომ რაც შეიძლება მალე იწყოს შემუშავება სანქციების მორიგი მეცხრე პაკეტის და რომ ეს სანქციები უფრო მეტად მკაცრი იყოს რუსეთის წინააღმდეგ. Საუბარი დახურულ კარს მიღმა არის სპეციალურ ტრიბუნალზე და ლიდერებმა ჟურნალისტებთან თქვეს, რომ ჰაგის საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო არის ერთი, რომელიც იძიებს სამხედრო დანაშაულებებს და რასაც უყურებთ ახლა, როგორც ამბობენ ევროკავშირის ლიდერები, მშვიდობიანი მოსახლეობის დაბომბვა ეს უკვე არის ტერორისტული აქტები ვლადიმერ პუტინის რეჟიმის მხრიდან და ამიტომაც საჭიროა შეიქმნეს სპეციალური ტრიბუნალი. ევროკავშირს შეუძლია გარკვეული პოზიტიური როლი ითამაშოს ამაში და სწორედ ამიტომ საჭირო არის საუბარი ესეთი განცხადებები გაკეთდა შეხვედრის დაწყებამდე, თუმცა ჯერჯერობით გაურკვეველია იქნება თუ არა მიღებული გადაწყვეტილებები ტრიბუნალთან დაკავშირებით და როდი შეიძლება ველოდოთ სანქციების მეცხრე პაკეტს. Ჩვენ გვაქვს 300 მილიარდის გაყინული აქტივები და უნდა განვიხილოთ, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ის უკრაინის სასარგებლოდ. Მეორე, ჩვენ აუცილებლად უნდა განვიხილოთ სამართლებრივი პასუხის საკითხები აგრესიის დანაშაულებებზე, რომლებიც ჩადენილია. Როგორ უნდა შევქმნათ ცალკე ტრიბუნალი მათ გასასამართლებლად, რადგან ომის დანაშაულებებს იძიებს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო და უკრაინა. Მაგრამ აგრესიის დანაშაულები შეიძლება გამოძიებული იქნას ცალკე ტრიბუნალის მიერ. Ევროკავშირი შეიძლება იყოს ლიდერი ამ მიმართულებით. ჩვენ ევროპაში უნდა ვიყოთ ერთიანი უკრაინის მხარდასაჭერად, არა მხოლოდ რუსეთის დაგმობით, არამედ დავიწყოთ მუშაობა ტრიბუნალზე, რათა გავარკვიოთ, თუ როგორ უნდა დაეკისროს რუსეთს ლეგალური პასუხისმგებლობა იმ სისტემისთვის, რომელსაც ის დღეს უკრაინაში ჩადის. და რა თქმა უნდა, ამის გარდა ამის პარალელურად მნიშვნელოვანია უკრაინისთვის იარაღის მიწოდება, განსაკუთრებით თავდაცვითი იარაღის, საჰაერო თავდაცვის სისტემების, რომლებიც მათ ახლა ძალიან სჭირდებათ. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოსახლეობის მხარდაჭერა უკრაინის მიმართ შენარჩუნებული იყოს ბრძოლის ველზეც. უკრაინა გარკვეულ წარმატებებს აღწევს, თუმცა მარტივი არ არის. ფიქრობ, რომ სანქციების ამჟამინდელი პაკეტი რუსეთზე გავლენას ახდენს და ეს კარგია. შემდეგი ელემენტია ენერგია, რაც უფრო ნაკლებ ნავთობს და გასყიდულობთ რუსეთიდან მით ნაკლებად აფინანსებენ თავიანთ ომს. რაც უფრო სწრაფად ვეტყვით უას რუსეთის გაზსა და ნავთობს, მით უფრო მეტად ჩქარდება მათი ომის დაფინანსების შეჩერება. რაც შეეხება ირანის როლს, რომელსაც უკრაინის ომში თამაშობს ნათელია, ფიქრობ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ევროპულმა ქვეყნებმა უნდა ვიმოქმედოთ.
Rachea Heba Ucraina asta nu camire bol, gadat spatele beps, rogot so, urebel maici, smorigi mecuse tranși, hutasi milioane euro sahit, gamo cu euro ca firma, let aluriara reșesa spedata se ve noiembrie stueși, amokmed de basat, ochneli centri de dagig miliarom, hutmet iataze meti samhedro, ikness, mumza de buli, euro ca firis miel, da aseve, guși sa ne-am dat treboda summit, gamo cu da informația rom. Ramdenime pirovnebas Iranidan da aseve organizacias dauts esta sankciebis soret Iranul dronebtan dakavshirebit, tumtsa Iranis sankcirebaze saubari dgreseds gzeldeba dakhurul qars migma summiti dges dasruldeba da ukve sabolo briefingze shemajamebel briefingze Eurokomisiis da Evropuli sabchos prezidentebis sabolo konkretul shedegebze isaubreben. Madloba Brusselidan Tamar Nutsubidze gorchoboda. Sărăcătă tău deschimă Kharkovze, rândeni mea petkeba de decalac și dașa da ecuși adamiani, adgubrui uxel, suplema mucalac ebs, tavșe saprăb și gadăsulis, gărim ulcod ebs. Abetkeba vizchimă iți mădă ocupire buli Khersonis olkșiț, rusul măgare madbălze ertărti sakuanzo xidis min debare teritoria da bombes. Zime vitareba Donetskșiț, uțkoda di bombeba kalaki Bakhmuti. Ahlat gata u suplebul kalak limanși agmăceni u masobru samarși, asurmăță ecuși adamiani schedarii poves, madgan 35 jariskația. Kasul Ramiz Gan Malobashi ocupant, ma uzgeris roles sumis orkis mimatul epitet. Rusebma Kakhovkis hidroelectrosadguri Danagmes, Kashqlis ngreva, mashtabur katastrofas gamoiçios, amis shesakheb Zelenskim ganetsxada. Ukrainis prezidenti saertashorizo sazogadoebas moutsodebs morigi rusuli teraktis tavidan asatsileblat srafi reagireba moakhtina. Rusetma da carga Europul energeticul bazarze, este un aromos să zbrăjine vise epochii de anagravebda. Ata uțile blad moexeven, rogor scolaze ugunur sarte și oizo damna șaves. Rusului jarabi ganag zoben rakete, bitada u pilot otuit prina obit chuens electrosadgurev de dartmes. Chuen informații, tmat ca hoke hidroelectrosadguris agregate bitak ashali danagmes. Ahlam soplium sastra potunda imokmedos kidaverti rusului teraktis sau idana sa cile blad radgan. Ashali zngreva, mașta bur catastrofa snișna. Europarlamentul este tânxmda arsnos rusetis mier Ucrainis de sacrtolos acoperebul regiunepsi gatsembuli samugzauro documente. Bicadet scotele bas xutas ormutma Europarlamentar ma misaxma exu iniciativisi nagmda giga odzat exumet ma ke tavishei gava. Akti sabolo versi chamukali bebaz Europul sabcasada Europarlamentaris mola parakebe bigai marteba. Oribe institutis mier dant itse bisada opitial urjunal shiga mukhane bishendek sakadam bebo iniciativa zala shisheva. Europarlamentaris oribe agnishna orom rusetis mier Ucrainas shi Krimis, Sevastopolis, Donetskis, Luganskis, Khersonisa da Zaporozhyes aneksireba ukanonoa, aseve Europarlamenti aghnishnas, rom Evrokavshirma dagmo Rusetis gadaqotileba aghiaro sakartveloshi Abkhazetisa da Samkhet Osetis separatisturi regionebis damoukdeploba. Nica Obuladze, Naționalul Mozdrobă Datova, Obuladze, Garnet Schaderom, am parteași Verhedev Zalas Romel, Cedzreps, Corana, Crizi, Sidangamoi, Horos, Misiu, Ganmart, Abitman, Partias, Ramdeni, Mekviri, Sidmi, Marta, Inițiativă, Betunca, Pasuha, Satana, Domzaoba, Culebe, Bistuz, Vermiro. Obuladze, am văzut, am metat pe Partias, Corana și Arsebuli, probleme, Bismogore, Bis Resursi, Arakus. Didisi, am unebit, Avelo, Debir, Nisșețulas, Samuahar, Hepsnica, Obuladze. Ana Abashidze, Gheorghi Burdjanadze da Nazi Janezashvili, kandidatebi, romlebis opozițiis nacionalma, congratulat samma partiam, naționalma mozdraobam, mlevobda strategia aghmashenebelma daasakheles. Naționalma mozdraobam tserili parlamentshi ukve sheitara, manamde mokhalakhebma 19-ve kandidati daasakheles. Gheorghi Gakharias partiashi ki ambobe rom pozițias mas shemdeg daafiksireben, rats komitetebze qvela kandidats mousmenen. Ombudsmenobis kandidatebis daasakhelebis vada ki parlamentshi dges ofitsialurad itsureba. Sakhalkho damtsvelis archeva Ana Abashidze, Nazi Janezashvili, Gheorghi Burdjanadze. Ama da mi-e neba, ma ce ori smi igres, ძალიან მაღალი შეფასება, ჩვენ ეჭვი არ გვეპარება, რომ ამ ადამიანების პროფესიონალიზმი და კომპეტენცია იქნება ნამდვილად იმ ხარისხის, რომელიც უნდა იყოს და ეკუთვნის ახალხო დამცველის თანამდებობას. Რაც შეეხება სხვა კანდიდატებს, იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება ხელოვნურად
ce agdeps proces, an cartulioț neba șeit, neba helo nurat, rasnairat, aircios, isadamiani romelicic neba matuis mi s-a gavim holot, dar tu ești strat cum da s-a scăduit, s-ar da imaleba, mașina se neba obstrucție, destrucție, storet, ertirti punctis, talian niștolovani punctis, tormeti recomandații. Შეთქმულების თეორიები, რაც ამ ჩვენ გადაწყვეტილებას მოყვა, არის აბსურდი. Სინამდვილეში ჩვენ უბრალოდ პროცესი გავხსენით და ყველაზე სწორი მანამდე რაც გავაკეთეთ ის ხო ის რომ რეგლამენტში ცვლილება შევიტანეთ, რომლის თანახმადაც კაი კენჭი ცხრა თითოეულ კანდიდატთან დაკავშირებით იქნება ღია. შესაბამისად, ჯერთი ქართული ოცნების რაც მითიურ კანდიდატზე ლაპარაკობენ და სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, ვინ არის ქართული ოცნების კანდიდატი სახალხო დამცველობის. Tu în mai metrici ro aș candidatia, și mi-l-a dat vartzmonoro, pirda pirda, să ajut goro, arasodes, și un car s-ar da ucert. Da, dar ce nici ești scrisă gamoște. Da, ce e pe ușa lui Hardeș, era principiul și s-a adresat cu care am denit mecanismul de candidat Iaris, am armut genul, este cu atât candidatul Sia și majori lirii candidate pe Iaris, nici nu vin armut gina, s-a resemnat orbo organizație, mai principiul și ce e gușin ca sau prevazeți vihilet, majori s-a sami candidat, este cu atât profesionalism, mod de a se cu atât concretul a dus la ucer să ce e unde îmi xarsez masă de gătire, pentru că întreb săt mai chiar spune privit nobilitat comitetul de movisment al candidatului. Cartulii oțină bistuș un taure să mutanez dar moadrez rom cei naivirciuți se tisă ca xodam soli rom elicic neba absolutul damau ki de beli cu obare politicuri gaulene biscan meores cu vik neba orientire buli maximul rad adamia ne bisuple be bizdat suazi de dară politicul dristes rigze și să vom se tu a se tisă să zile globa ik neba da este candidate bi da pixire benes poziție cei na atcomandam xars da ucer tam și cu vechi magram ki de vert xalbi meores cei na da utrom telam procesi aris steloba რომ ხელი შეუშალონ ამ პროცესს, არ იქნეს არჩეული ომბუდსმენი და შესაბამისად იგივე ოფისი, რაც ახლა არის, გარკვეულწილად შეიქნეს შენარჩუნებული მოვალეობის შემსრულებლის სახით. Sosa Gogașuri s-a schis amartal damțoale bim copebia. Susi se samfara ulis expertize zbiure. Sosa Aromadgele bim care am venit mesatia. Susi su proces oprimu adgili s-a schis cone bi s-a schis de satarebe. E s-a schis cone baromel cuca da ga da rebulia. Im s-a schis gamodzie bis parglep și romptat. Gogașuri s-a ucane în așa musală bis legalizația se da obia. Pirul Jose Gogașuri s-a jahis arab masus am s-a gamodzie bo mukme de bebi satarebi suple bar mistes. Gerad experte bi adgize musa martli șesa ba misiganchine bi s-a fuzoza mevine. Anchine mi s-a putut să uite ceva tare, dar toate ele mi s-au proces. Datorii de ba, datorii de procese, mă pot evolui cineva, ismunat se mi-a de ba, și să vom experte, expertize, ce s-a tare. Da, ce s-a tare, da, spui că ți-am zis. În dinare, obs, cam od zieba, asta cum s-a metat, cum e muhlit, da, am cam ochopili sac mi s-a par glepși, ai ghes gancine, va cam od zieblevma, datorii de ba, stau baze, s-a sa conul expertize, ce a tare, vis miznit. Da, mă uit ne rogor, cam od zieblevi, aseve, sam haraul se expertize, se rolul lui Biuros, armul madgine, virata, da, datorii სახლის ნებისმიერი ტერიტორია. ეზო სახლის ათავსო და ასე შემდეგ. Ვაკის პარკის საქმეზე დაკავებულების ადვოკატები პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას საპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ცხრავე პირს აღქვეითი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. პროცესი ყოლა ბრალდებული ესწრებოდა, თუმცა მათგან სიტყვის უფლებით მხოლოდ ორმა ისარგებლა. ერთ-ერთი ლაშა ფურცხვანიძე იყო, რომელმაც განმარტა, რომ მორალურ პასუხისმგებლობას ვერ გაექცევა. დევი კახოიძემ კი ხაზგასმით აღნიშნა, რომ ის მოწმეებზე გავლენის მოხდენას ან და მიმალვას არ აპირებს. მათ გამოძიება სხვადასხვა დანაშაულ სამსახურებრივ გულგრილობა სამუშაო წარმოებისას საფრთხების წესის დარღვევას, ყალბი დოკუმენტის დამზადებას, დამზადებაში წაქეზებას და მის გამოყენებას ედავება. სასამართლომ გაიზიარა, რომ არსებობს ბრალდებულების მიერ მიმალვის, მტკიცებულებების განადგურების, ახალი დანაშაულის ჩადენის და მოწმობილების ზემოქმედების საფრთხე. აღნიშნული გარემოებიდან გამომდინარე, სასამართლომ დაზებულებულად მიიჩნია ჩვენი პოზიცია და როგორც მოგახსენე, ცხრავე ბრალდებულს აკვეთი კონდიციების სახით შეუფარდა პატიმრობა. ბრალდების ხარის მიერ დაისვა უამრავი კითხვა. Mimart, da, și s-a uamrat, ჩვენი მხრიდან, რომელზეც პასუხი ბრალდების მხარემ ვერ გასცა. Ამ შემდეგ რა ჩავივარებთ გადაწყვეტილებას, გვექნება ობიექტური შესაძლებლობა, რომ გავეცნო თუ რა მოტივაციას და არგუმენტაციას დაეყნო სასამართლო. Მისი ჩაბარების და გაცნობის მომენტიდან ჩვენ უკვე მივიღებთ გადაწყვეტილებას მის გასაჩივრებასთან დაკავშირებით.
Kanachenis Molodinshi, Urzuliani Sasamartlo Dava, Datsa Susua Hodeva, Mosamartlem Dresnik, Olds Basilashuli, Sakmezegandets Hotelemonda Gamuatshadas. Sasamartlos Pareba, Daskunti Sitru to Kamimates, Snobuchong Butos Murlezidaldo Basedobia. Orium Haredats Unabulerum, Sasamartlo Gades Hotelebas, Matsasargeblo Gamuitas. De ce am văzut cu ei niște probleme, dar mi-a spus că le am văzut cu ei. Sitrul e atacat, m-am întâlnit cu sitrul, a creat o moare, s-a samarfat. Volodinicul a creat sitrul, dar a creat provocațiul cumetebas. Paral de bism hares, Molodini Akstrom, Sasamartlos, Oracia Pasebs, Mkice Bulebebs, Tagamoidans, Kamantuna Belganeces. Racie Heba Sasgels, Paral de Ba, Dadastura Bishem Trovaši, Italistine, Sasgeli Sahid, Sazugadubici, Sasargeblos Romas, Antawi Suplebis Akvetas, Samson Devadit. Apelacie sa samartloși, e greț, unde boli pulis gata trebuie să acmeze mamuca Hazaradzis, Badrigi aparadzis, da, uta, duc aretlis procesi gaimata. Sakme meure instanția și uka dascun ketabzea, dacui sunt hare sabolo sit cu țarstva. Dascun ti sit cu auka, tkua bral de bis hare matromelica, atschadepsom, piruel instanții sa samartlom, sakme sa arasori samartlebriu calificația mica, rișet sua sa cisini sa apelacie sa samartloși itrove. E greț, unde boli pulis gata trebuie să acmeze bral de bule bis acalco sa samartlom, damna șiavicno. Mosamartlem, sami Madgas, Muhlis calificația și eu sunt de aici, nici gupur tagul tobașit, nu dam la șaut. Titelul Madgas stau să folosesc acum, ca ta șuidit, le zvadi ce e parda, magram, hanta zmulobis, gamo, și ne sașcelis, ganga, ta vi se putne. Is, raga, da, scolos, mi o arevați. I da, pireți, ne-am de gheba, strazul, și a samar tu scalat cu tine bas, promeți președintul lui Iar, romeți, sore, de euro, ca și ris, recomandație și a saubari, amitom, schadi Iar, mi sună gauptes, imisat și strom, cu canam odna mai zgâmim jobesos, șelaholi imiji. Ne uca, am de nimic celi, am sacmi ze vambob dida, vambob pro. Arabi tari poliska trebari pro. Esca iziera sa samatlo. Eca vambki ceptro, arabi tari tarul tobasta serto, arabi tari damasha ul sac adgili ara. Ar mohte ba amistam ki ceba cartul sa samatlo epsi mohte ba amistas. Da ki ceba strasbu. Ce cari orgelori ot. Mie mi ce miarom. Es mohtes akve. Numele mi instanții sa samatlo shiram. Es argavi des ca amis parlebs. Sa samatlo ze zalian tuanat mi tsanu vachini trom. Bral de bule bici oine bats. Cine am de gobașiari să acumuleze armatele în kitse bule. Am de înat, mi-i bocini arom, este dascunit situa și nat comi. Poziția arună gaizierul, să s-a martlom, unda gaizierul. Ce ani poziția, romnița suit hotrom, canaceni, gada calificiri de sise, zuel muhze, șeit solos, calificația, asot hozdam atât cum te muhli, smesa minațelis, gepe, gepe, punctit, razgulis, cu sucanoș, am să auzi legalizația, da, adginus, gama, pune bani ganaci. Sahamtipul mi-a spus că cultura da uplebiski de verti pacti și de cart să dăm schetam trianetis regiune. Și sam sa horă brusi, albi stagl to bi stagl to bași dahmare bi sta. Albi oficialuri documente sam za deba gamu ne bi spacte bral deba urpi ir saret gina. Camu ce bi sim informații, schetis meri sa aromat genel ma urietas oțel și ad gina albi oficialuri documente. Romul smi hedut ați tit costa mama mi se gace muli hosagura mașim de bare sami atasi quadraturi metri miți snagoti. Mama uhutasia ta siluara dghirebu uzrav kornebas taglitura da eupla. Orio bradebulma itanamshulna gamodziebasan da aghiera chadenin danashavl. Sasamartlos ganatqnebeli kanachenit mat sakhmelchibos sasargvelot taglitura da uplebuli mitsis nakvetebi chamoertot. Prokuratura analogiuri danashavlis chamden pirta gamolenis da mkhilebis miznit gamodziebas agzelebs. Dremde, și dacă ar trebui să dăm tianetis regiunii, sahamțipos, cutul limitis, taglitul a dat o plăbis, pacțem, ceaur de bulie, otmuza sami peri. Marciul este ecusi, sajarul mohele. Medi certificati sami ataslarat, albi documente sunt amzade bistu, sami greluzem o soanet în regiun și RTP ridaca, ve scamu de bis informații, Edzo Sasaloglis, director Mamu Kalakes, Tanhisana sod medes albi certificati da umzada. Dacă au fost brali, sunt amzade bistu, sunt amzade bistu, otridan, exlab de patim roba în creba. Meci taudoci, Sagareu de Eurointegrației Comitetei Serbiei Estonei, Latvijai și Lietuvai, Sagareu urtietoba de comitete, bista amgidomare epșehne. Sau barilam de nimeni nici nelova, Sagareu se heboda, Kidan Untarusi, Sagareu se Eurointegrația. Hare Maciuani, Kwakins Euroatlanticul, Sirce și Gacarul, ne bis perspective, ne tet curadreba regionului, Usaptroibis, Garemoze, Ucraina, Somze, da omis gavlenic, Zega Mahules. Discuția de etmosa parlamentului urtietoba, bis gazirele, bis Sagareu se heboda.
Sau pentru că dacă regiunile au săptămâni care muză, cei care nu știu nici așa bu săptămâni da, camut zoebze, am săptămâni bista camut zoebze, schi da schi camut vine zoebze, maciorii stiu roboșei ceva la săcatul sus săptămâni care mo, Ucraina știu nu au de partea maștabii ani rusului sam pentru agresii schimbeg, visau pentru cei trista strigze saris. Is mișeloani nabijobi, rasat cei care ana dgams europului da euroatlanticul integrații smimartulebit. Visau pentru săcatul sus eurocapșii da NATO și gata europis mișelo baze, așa vei molotim observat cei guaps. NATO-ს მომდევნო სამიტისგან ძალიან გულახდილი შეხვედრაში იყო. ისეთი გულახდილობა იყო და ისეთი კითხვები, როგორც შეშვენის მეგობრებს და ღვთისწყალობით ყავს ჩვენ ძალიან ენერგიული მეგობრები ამ სამი ბალტიის ამ სამი ქვეყნის სახით და მოკლედ აზრები გაუცვალეთ ჩვენი შეხედულებები საქართველოს ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით, უკრაინის ომთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამივე ამ ქვეყანას ჰქონდეს ზუსტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ამ პროცესში, იმისათვის, რომ ჩვენ 2023-ში მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და მე დარწმუნებული ვარ, რომ სამივე ეს ქვეყანა ჩვენთვის კანდიდატის სტატუსი, არამთუ კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და უჭერს მხარს, არამედ ზოგადად საქართველოს, როგორც ევროკავშირში, ასევე ნატოში გაწევრიანებას და უჭერენ მხარს. 12 მუხტიანი გეგმა აუცილებლად უნდა განხორციელდეს კანდიდატის სტატუსის მიღების საკითხში, ჩვენ ვიდგებით თქვენს გვერდით, აცხადებს ლატვიის პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე. დელეგაციის წევრებმა შეხვედრების დასრულების შემდეგ ბრიფინგი გამართეს. მათი განცხადებით, ერთ-ერთი მთავარი გზავნილია მხარეებმა გადადონ გვერდით უთანხმოება და საქართველომ გააგრძელოს ევროპული გზა. ეს ვიზიტი არის მკაფიო გზავნილი ქართველი ხალხის მიმართ, რომ ჩვენ ვართ თქვენი ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის სოლიდარული. გსურს აღნიშნოთ, რომ რეალურად ომი რუსეთმა დაიწყო 2008 წელს. თებერვლიდან კი ჩვენ ვხედავთ მის მეორე ფაზას, რამაც შეარყია ევროპული უსაფრთხოების გარემო. აქვე აღნიშნავთ, რომ 12 პუნქტიანი გეგმა აუცილებლად უნდა განხორციელდეს. კანდიდატის სტატუსის მიღების საკითხში ჩვენ ვიდგებით თქვენ გვერდით. Შევხვდით მართულ გუნდსაც და ოპოზიციასაც და მოუწოდეთ მათ, რომ გადადონ გვერდით უთანხმოება და პარტიული ინტერესები, რათა საქართველომ დაუბრკოლებრივ გააგრძელოს ევროპული გზა. Ჩვენ მნიშვნელოვან პრიორიტეტს შევეხეთ, მათ შორისაა უკრაინის მხარდაჭერა ყველა შესაძლო გზით, რათა რუსი ორკების დამარცხება მოხერხდეს. ბალტიის ქვეყნებისთვის მნიშვნელოვანია ევროპაში მშვიდობის აღდგენა, რათა პუტინის ტერორისტული რეჟიმი დაავასრულოთ. უნდა გავიგოთ, რომ რუსეთი უკრაინაში წამოწყებული ომით თავს ესხმის არამხოლოდ უკრაინელ ხალხს, არამედ საქართველოს, ბალტიის ქვეყნებს და ყველა დანარჩენს. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, როგორც პოლიტიკოსებმა, რომ აღვადგინოთ მშვიდობა და სტაბილურობა ევროპაში. რუსეთში მოქმედი ტერორისტული რეჟიმი უნდა დამარცხდეს. აქვე მსურს იმედი გამოთქვა, რომ საქართველო ადრე თუ გვიან გახდება ევროპული ოჯახის სრულუფლებიანი წევრი. ენერგეტიკის სექტორის რეფორმის მხარდასაჭერად გერმანიის მთავრობა 27 მილიონ ევროს გამოყოფს. ეკონომიკის სტაბილიზაცია ენერგეტიკის სექტორის რეფორმის მხარდაჭერით საქართველოსა და რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკს შორის ხელი მოეწერა შეთანხმებას. შეთანხმება გულისხმობს ენერგეტიკის სექტორის რეფორმის მეხუთე ფაზის განხორციელებას, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს მთავრობის მიერ ენერგეტიკის სექტორში დაგეგმილი რეფორმების მხარდაჭერას. Ხელი მოეწერა საქართველოსა და რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკს შორის შეთანხმებას, რომელიც გულისხმობს საქართველოში მიმდინარე ენერგეტიკის სექტორის რეფორმის მხარდაჭერას 27 მილიონი ევროს ოდენობით, მათ შორის ენერგოეფექტურობისა და ენერგეტიკის ბაზრის ხელშეწყობის მიმართულებით. ძალიან მიხარია, რომ გერმანიასა და საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შორის შეთანხმებას მოეწერა ხელი. ეს არის საბიუჯეტო დახმარება 27 მილიონი ევროს ოდენობით, რაც იმას ნიშნავს, რომ გერმანიის ბიუჯეტიდან საქართველოს ბიუჯეტში ბიუჯეტისთვის გამოიყოფა დახმარება ენერგეტიკის ბაზრის რეფორმის განსახორციელებლად. ეს რესურსი აუცილებელია ენერგოსექტორში სწორი საფინანსო სისტემის უზრუნველსაყოფად. ამავდროულად მოხდება ენერგოეფექტურობის და ხარჯების დაზოგვის მიზნების მიღწევა. ლევან დავითაშვილი ავიაკომპანია ვიზიარის თანადაფუძნებელსა და გენერალურ დირექტორს ჯოზეფ ვარადის შეხვდა, რომელიც საქართველოში სამუშაო ვიზიტით იმყოფება. განიხილეს საქართველოს სამოქალაქო ავიაციის ბაზარზე არსებული ვითარება, დადებითად შეფასდა მისი აღდგენის პროცესი, რაც დადებითად აისახა ქვეყანაში ასევე ტურისტული სფეროს განვითარებაზე.
Chiar și în cazul în care oamenii au obținut salarii mai mari, oamenii au obținut salarii mai mari, oamenii au Ahal, pirda pirei, se pare, dit ascuns gândubas, omatebs tasa de reisor sa de samhat pehem sa de coelas, coelas. Mesa menatelia pirueli cu leiceri sonata Tolstois, me ore dastaevski danașaul de sajerne, asta ti ore mdzime ambismeri, ca da tu nici hal. Și am văzut că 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 am nu, ce-ai picat rugurtul de comedia, magram, rugit, ratro, SST, ai picat rugurtul de comedia, ai picat rugurtul de dramatul elemente și gnit. Საქართველოს კულტურის სამინისტრო არქიტექტურის 18 საერთაშორისო გამოფენაზე ვენეციის ბიენალეზე საქართველოს ეროვნულ პავილიონში წარსადგენი პროექტის შესარჩევ კონკურსს აცხადებს. კონკურსის პირობებსა და ვადებზე თეატრულ უკიარმა ისაუბრა. ეროვნული პავილიონი და გამოფენა ვენეციის არქიტექტურის ბიენალეზე 2004 წლის შემდეგ სახელმწიფოს მიერ წარმოდგენილ და მხარდაჭერილი არ ყოფილა. Ჩვენ ვაახლებთ სახელმწიფოს მხარდაჭერას ამ პროექტისადმი და ამიტომაც დღეს ცხადდება. Concursul s-a putut მიღება დაიწყება უკვე ხვალიდან, ჩვენი მოთხოვნაა, რომ შემოტანილი პროექტები განხილვას უნდა ექვემდებაროს, უნდა უკავშირდებოდნენ ასევე ჩვენს ქვეყანას, მის კულტურას. Ყველა ის პირობა, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს პროექტი, გამოქვეყნდება დღეს და უკვე ხვალიდან დაინტერესებულ კიდევ შეიძლება ჩემოიტანონ განაცხადები. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი, სადაც იკრიბება მთელი მსოფლიოს არქიტექტურული ელიტა და აჩვენებს ბოლო ორი წლის განმავლობაში როგორც საერთაშორისო ტენდენციებს არქიტექტურულს, ასევე თავიანთი უშუალო თავიანთი ქვეყნის კულტურიდან გამომდინარე ტენდენციებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ქვეყნის წარმოსაჩენად. Ესეთი დიდი პაუზის შემდეგ ეს ისე იწყებს განახლებას ჩვენი მონაწილეობა არქიტექტურის ბიენალეში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ეს იყო ბოლო ინფორმაცია, მე ამით გემშვიდობებით, კურიერი კი პირდაპირ ეთერში 5 საათზე დაბრუნდება. დროდით.